მოგესალმებით, საქმის კურსი იწყებს პირდაპირ ეთერში მუშაობას დღის მთავარ ბიზნეს და ეკონომიკურ სიახლებს მე ჟურნალისტი ელენე გოგბერაშვილი გაგაცნობთ. აქ არ ვარ იმისთვის, რომ ლექცია ჩავიტაროთ, აქ ჩამოვედით როგორც მეგობრები. ქართულმა ხალხმა იცის, როგორი უნდა იყოს მისი მომავალი. ამის შესახებ საქართველოში ვიზიტით მყოფი ესტონეთის საგარეო საქმეთა მინისტრი აცხადებს. თბილისში სამუშაო ვიზიტით ლატვიის, ესტონეთის, ისლანდიისა და ლიეტუვის საგარეო საქმეთა მინისტრები იმყოფებიან, რომლებმაც პირველი შეხვედრა პრეზიდენტთან გამართეს. მარკუს ჰაცკა მიიჩნევს, რომ კანონი არის სიმბოლო არჩევანისა რუსეთსა და ევროკავშირს შორის. ვერ შეალამაზებთ იმას, რაც ფუნდამენტურად არაა ევროკავშირის ღირებულებების საპირწონე. შეაფერხებს პროგრესს ნატოსა და ევროკავშირის გზაზე. ამბობს ლიეტუვის საგარეო საქმეთა მინისტრი გაბრიელიუს ლანდსბერგისი რუსულ კანონზე. დიპლომატები აცხადებენ, რომ თუ საქართველო არ ჩეულ გზას გადაუხევს, თუ იქნება ადამიანების უფლებების დარღვევა და ზეწოლა, იქნება სანქციებიც. არავითარ შემთხვევაში ჩემი ვეტოს დადებით არ შევალ ყალბ ხელოვნურ მატყუარა მოლაპარაკებებში, არა და არასოდეს, საქართველოს პრეზიდენტი ამბობს, რომ არ ეხმარა და ეხმარება მთავრობას საქართველოს არჩეული გზიდან გადასვლაში. განცხადება სალომე ზურაბიშვილმა ლატვიის, ესტონეთის, ისლანდიისა და ლიეტუვის საგარეო საქმეთა მინისტრებთან შეხვედრის შემდეგ გამართულ ბრიფინგზე გააკეთა. ის ამბობს, რომ უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონი არის მძიმე წერტილი ხელისუფლების იმ განაცხადისთვის, რომლითაც ევროპულ გზაზე მივდიოდით. ეს არის გზა, ყოველ შემთხვევაში მცდელობა, რომ საქართველო, რომელიც კანდიდატის სტატუსის მიღების შემდეგ გაწევრიანების მოლაპარაკებების გახსნის მოლოდინშია, შუა გზიდან იყოს გადაყვანილი და დაბრუნდეს წარსულში. ამ მცდელობას კი პასუხს სცემს საზოგადოება ერთთვიანი უწყვეტი პროტესტით, ამბობს ზურაბიშვილი, რომელმაც კიდევ ერთხელ დაანონსა არჩევნებისთვის ევროპული პლატფორმის შექმნა. ეს არის წერტილი, რომელიც აჩვენებს, რომ ხელისუფლებამ არ მოისმინა არც თავისი ხალხის ხმა, არც თავისი მეგობრების რჩევები, არც არავის გაფრთხილება და თავის გზას შეუდგა. არავითარ შემთხვევაში მე ჩემი ვეტოს დადებით არ შევიდოდი რაღაცა ყალბ ხელოვნურ მატყუარ მოლაპარაკებებში. არა და არასოდეს. იმიტომ რომ მე არ ვუღალატებ იმ სულისკვეთებას, რომელიც არის დღეს ამ ქვეყანაში და რომელსაც ჭირდება, რომ გზა გაეხსნას. მე ვიქნები ამ გზის გამხსნელი და არა ამ გზიდან გადასვლის ერთ-ერთი ფორმა. ეს გზავნილი იქნება მეტანილი მეგობრებისგან ყველგან, სადაც საჭირო არის, რომ არავინ არ ფიქროს, რომ შეიძლება გამოიყენო საქართველოს პრეზიდენტი იმისთვის, რომ ამ ხელისუფლებას რაღაცა სახე გადაურჩინო. დღეს ეს საკითხი არ დგას, დგას საქართველოს გადარჩენის საკითხი. უცხოური გავლენის გამჭვირვალობის კანონი კი მიღებულია. ეგრეთ წოდებული რუსული კანონი პროცედურის მიხედვით ახლა პრეზიდენტს უნდა გადაეგზავნოს. კონსტიტუციონალისტი ბახუშტი მენაბდე განმარტავს, რომ ყოველდღიურობაში, რასაც ვეტოს უწოდებთ, სინამდვილეში მოტივირებული შენიშვნებია. პრეზიდენტი მოტივირებული შენიშვნებით მთლიანად კანონის გაუქმებას ვერ მოითხოვს, თუმცა მან მოტივირებულ შენიშვნებში უნდა მიუთითოს კანონის კონკრეტულ ჩანაწერებზე, რომლებიც მისთვის მიუღებელია ან შესთავაზოს ახალი რედაქცია. ეს შეიძლება იყოს ახალი ფორმულირებები. ასევე შესაძლებელია პრეზიდენტმა პარლამენტის კანონიდან ზოგიერთი ჩანაწერის შეცვლა ან საერთოდ ამოღება შესთავაზოს. შენიშვნების გასაზიარებლად საკმარისია დამწრეთა უმრავლესობის, თუმცა არანაკლებ 50 დეპუტატის მხარდაჭერა. ვეტოს დასაძლებლად კი პარლამენტს 76 ხმა სჭირდება. აღნიშნული კანონი წარმოშობს მთელ რიგ რისკებს საქართველოს საინვესტიციო სტატუსის შესახებ. საქართველოს პარლამენტის ვებგვერდზე ეგრეთ წოდებული ოფშორების კანონთან დაკავშირებით პრეზიდენტის მოტივირებული შენიშვნები გამოქვეყნდა. საგადასახადო კოდექსში ოფშორული ზონებიდან საქართველოში აქტივობის გადმოტანის საგადასახადო შეღავათთან დაკავშირებით ცვლილებებს სალომე ზურაბიშვილმა ვეტო 2024 წლის 3 მაისს დაადო. პრეზიდენტი დარგის ექსპერტებზე დაყრდნობით აცხადებს, რომ ეს შეღავათი აჩენს შესაძლებლობას, რომ მოხდეს რუსეთის ფედერაციიდან ოფშორ
ჩვეულებაში გატანილი შავი ფულისა და აქტივების საქართველოში გადმოტანა, რაც მნიშვნელოვანი რისკების შემცველია და დააზიანებს და გააუარესებს ქვეყნის საინვესტიციო გარემოს. კიდევ ერთი არგუმენტი, რომელსაც პრეზიდენტის მოტივირებული შენიშვნები ეფუძნება, არის კანონპროექტის ეკონომიკური დასაბუთების ნაწილის არარსებობა. საქმე ისაა, რომ პარლამენტის უმრავლესობამ საგადასახადო შეღავათების განხილვისას არ წარადგინა არცერთი მონაცემი იმის შესახებ, თუ რა მოცულობის გადასახადებს არ მიიღებს საქართველოს ბიუჯეტი ამ შეღავათების დაწესებით. საქართველოს პარლამენტმა 19 აპრილს დაჩქარებული წესით დაუჭირა მხარი საგადასახადო შეღავათების დაწესების ინიციატივას. კანონპროექტის ავტორები ქართული ოცნების დეპუტატები არიან. ქართული დემოკრატიისთვის შავი დღეა. ამერიკის 11 სენატორი ერთობლივ განცხადებას აქვეყნებს. ამ კანონის მიღება ძირეულად შეცვლის საქართველოს ურთიერთობას შეერთებულ შტატებთან და დააზარალებს ევროკავშირში წევრობის მისწრაფებას. ასე ეხმაურებიან საქართველოს პარლამენტში ეგრეთ წოდებული უცხოეთის აგენტების შესახებ კანონის მიღებას მაღალი რანგის ამერიკელი სენატორები. ერთობლივ განცხადებაში 11 სენატორი ამ კანონს რუსული სტილის კანონს უწოდებს და შიშობს, რომ ის გამოყენებული იქნება არამხოლოდ სიტყვის თავისუფლების შესაძღუდად, არამედ ასევე ხელს შეუშლის საქართველოს დემოკრატიის განვითარებას. სენატორები აცხადებენ, რომ კონგრესი იძულებული იქნება გადახედოს საქართველოს მიმართ შეერთებული შტატების პოლიტიკას. ურთიერთობების გადახედვაზე ისაუბრეს თეთრ სახლშიც. თეთრი სახლის სპიკერმა კარინ ჟან პიერმა განაცხადა, რომ თუკი ეს კანონპროექტი საბოლოო დამოკმედება, ის აიძულებთ ფუნდამენტურად გადახედონ ურთიერთობას საქართველოსთან. ამ კანონის მიღება მოითხოვს კონგრესისგან განიხილოს საქართველოს მიმართ შეერთებული შტატების პოლიტიკის ცვლილება, რათა ასახოს საქართველოში ახალი პოლიტიკური ლანდშაფტი. როგორც ადრე გავაფრთხილეთ, ეს ზომები შეიძლება მოიცავდეს სანქციებს იმ პირების მიმართ, რომლებიც პასუხისმგებელნი არიან დემოკრატიის ძირის გამოთხრაზე, სავიზო აგზავნას და ამერიკის შეერთებული შტატების პირდაპირი დახმარების გადახედვას. როგორც კონგრესის წევრები, რომლებიც ღრმად არიან ერთგული ქართველი ხალხის მიმართ და მხარდაჭერა მყარ ორპარტიულ და ორმხრივ კავშირებს, ჩვენ გავაგზავნებთ ხალხის მხარდაჭერას და მათი ხმების ამაღლებას, რომლის 79% მუდმივად მხარს უჭერს ევროკავშირის წევრობას. და მიუხედავად იმისა, რომ დღეს ბნელი დღეა, ჩვენ კვლავაც გვჯერა ქართველი ხალხის, რომელიც იბრძვის თავისი ქვეყნის ნათელი მომავლისთვის. 2023 წელს საქართველოში მუშევრობის დონე წლიურად 0.9% შემცირდა და 16.4% შეადგინა. სამუშაო ძალისწილი კი 15 წლის და უფროსი ასაკის მოსახლეობაში წინა წელთან შედარებით 1.4% გაიზარდა და 53.3% განისაზღვრა. ხოლო დასაქმების დონე 1.6% გაიზარდა და 44.5% შეადგინა. დასაქმების დონე გაზრდილია როგორც ქალაქის ტიპის, ისე სოფლის ტიპის დასახლებაში. საქსტატის თანახმად გასულ წელს დაქირავებულთა წილი დასაქმებულთა საერთო რაოდენობის 79% შეადგენდა, რაც 1.1% მეტია წინა წელთან შედარებით. უმუშევრობის დონე ტრადიციულად მაღალია კაცებში, ქალებთან შედარებით აღნიშნული მაჩვენებელი ქალებში შემცირებულია 0.7%, ხოლო კაცებში 1%. 2023 წელს უმუშევრობის დონე ყველაზე მაღალი 15-დან 19 წლის ასაკობრივ ჯგუფში იყო 44.6%, ხოლო ყველაზე დაბალი ტრადიციულად 65 წელს ზემოთ ასაკობრივ ჯგუფშია 4.3%. რეალურად რა შემცირდა უმუშევრობის დონე თუ სამუშაო ძალა, როგორ აისახება ემიგრაცია სტატისტიკურ მაჩვენებლებზე და რა ტენდენციებია დღეს შრომის ბაზარზე? ანუკა ჯოხაძე მუშაობს თემაზე და დეტალებით შემდეგ გამოშვებაში შემოგვერთდება. ნავთობისა და გაზის კორპორაცია მზის ელექტროსადგურის მშენებლობას გეგმავს. საუბარია სართიჭალაში 6.13 მეგავატიანის მზის ელექტროსადგურის მშენებლობაზე, რისთვისაც კორპორაცია KfW-ს დაფინანსებით საერთაშორისო პრეკვალიფიკაციას აცხადებს. მოწეულნი არიან კვალიფიციური დამოუკიდებელი კონსულტანტები, რათა წარადგინონ პროექტის საკონსულტაციო მომსახურების პრეკვალიფიკაციის დოკუმენტები. საკონსულტაციო მომსახურება მოიცავს ყოვლის მომცველი ტექნიკურ-ეკონომიკური შესწავლის მომზადებას და ტექნიკური მახასიათებლების შემუშავებას მზის ელექტროსადგურის პროექტის წინასწარი დიზაინის დოკუმენტაციის ჩათვლით. აღსანიშნია, რომ ამ დრომდე საქართველოს მსხვილი მზის ელექტროსადგური არ აქვს. საქმის კურსი ამით დასრულებულია. 13:40 ბრუნდებით პირდაპირ ეთერში დროებით.